წუხელი სიზმარ სოფელში ვახლდი და მთელი ღამე ასე გავიდა. ისევ იქ დამხვდა ძველი ხის სახლი, ოწინარი და ელო მამი და მდინარეს ბოთლი ჩახქონდა დაბლა, ვიღაც ელო და წერილს დაბლავე. ისევ იქ დამხვდა მსხლის ხეც და დაფნათ შემდეგ მამა რომ დავასაფლავეთ. შემდეგ ჰაერი მეჩვენა ხისტი, მეზობლის ბიჭი კვიცებს ხედნი და ამიდამ თმებში დამალა ქრისტე, გადმოგდებული მინარეთიდან და იგრძნო რამდენ ტკივილს ვითმენდით, ჩემი და მტრედებს საკენქს უყრი და მე ლექსებს წერდი, ხოლო რითმები ამოდიოდა კვამლად ბუხრიდან, მე შენს გნახე მინდორში ტიალ, მურა მოგხვდევდა კუდის ქიცინით, სვინში დილამდე ვიკოტრიალეთ და ცას ესმოდა ჩვენი სიცილი, რომ გამეღვიძა იდგა ცისმარე, ზედა ხურებდა ქალაქს ზემოდან და მე მომინდა რომ ეს სიზმარი წუხელის შენაც დაქსიზმრებოდა. მე ვარ როინ აბუსელიძე, პოეტი, დავიბადე ქალაქ ბათუმში. გავიზარდე ბათუმში, დავამთავრე სკოლა, უნივერსიტეტიც აქ ამ ქალაქში, რომელიც ძალიან მიყვარს. და როდესაც მეკითხებიან, ვინ არის როინ აბუსელიძე, გალაქტიონ ტაბიძის გენიალური ორი სტრიქონი მახსენდება, რაც ახლა მე რამდენად მერგება არ ვიცი, მაგრამ ალბათ მინდა რომ ეს შემზე იყოს, უბრალოდ შინაგანად ესე ვგრძნობ. წვეთი სისხლიც არ არის ჩემში, არა ქართული ძაფი ნერვის არ არის ჩემში, არა პოეტის. აი ფიქრობ ხოლმე ხანდახან რომ თქვა 32 წლის როინ აბუსელიძე, რას შეცული და რას ჩევას მიცემდა თქვა 20 წლის როინ აბუსელიძეს, მაგრამ მინდა გამოგიტყდეთ რომ ეს პირიქით შეიძლება უფრო მოხდეს, ვინაიდან და რადგანაც 20 წლის ასაკში აქტიურად მუშაობდი პოეზიაში, აქტიურად, უფრო აქტიურად წერდი, უფრო აქტიურადაც კითხულობდი და ის ახალგაზრდული ენთუზიაზმის და რაღაც ჯინიც მეტი იყო. აი 20 წლის როინ აბუსელიძის განმსახედიდან ურჩევდი 32 წლის როინ აბუსელიძეს რომ ცოტა ხანი უკან წარსულში გადავარდეს და ისეთი იყოს, ისეთი მონდომებით და ისეთი ესე რომ ვთქვათ შემართებით მიუდგეს ამ საკითხს და გაცილებით ესე რომ ვთქვათ დიდ შედეგს მივაღწევთ ამ ასაკში. ვარ პოეტი და მუშაობ წერალთა სახლში, ალბათ ამას დიდი ბედნიერება არ ახსოვს, ვინაიდან და რადგანაც ადრე პოეტები თქვენ როგორც მოგეხსენებათ, ისხდნენ ქანდარაზე, პედესტალიდან ვიკითხავდნენ ლექციებს, ტელევიზორებში გამოდიოდნენ და ვიყვებოდნენ ლექსებს, მაგრამ დღეს პოეტ შეხვდები სუპერმარკეტში, დღეს პოეტ შეხვდები იუსტიციის სახლში, დღეს პოეტ შეხვდები პოლიტიკაში, ცოტა ისეთი დროა რო დრომ განაპირობა და ალბათ რაღაც გარკვეულმა გაჭირვებამ ეს ყველაფერი და მე ალბათ გამიმართლა ოდნავ იმათან შედარებით რომ წერალი ვარ და წერალთა სახლში მუშაობ. პრიორიტეტს ნამდვილად წარმოადგენს ჩემ შემთხვევაში პოეზია, მაგრამ მაქვს რამდენიმე გამორჩეული ჰობი, საქმე რომელიც ძალიან მიყვარს. ვარ ვირტუალური ფეხბურთის, კონკრეტულად პესის მიმდევარი, აქტიური მიმდევარი, ვარ საქართველოს ნაკრების კაპიტანი და ვართ ევრაზიის გამარჯვებული საქართველოს ნაკრები ორჯერ და ასევე მინდა თქვა რომ 2013 წელს 12 მილიონ მონაწილეში გავედი პირველ ადგილზე, ორჯერ იყო ესეთი შემთხვევა. მაქვს ასევე სოციალურ ქსელში გაკეთებული ჯგუფი, ურჩიოთ ერთმანეთს ფილმები, რომელიც აბსოლუტურად ერთ მშვენიერ დღეს შეიქმნა ჩემი მეგობრებისთვის და დღეს 30000-ზე მეტი მოხმარებელი ყავს. ჩემს ცხოვრებაში ყველაზე მნიშვნელოვანი დღე არის 2010 წლის 11 აგვისტო, როდესაც მე დავიბადე როგორც მამა, ანუ გაჩნდა საბა აბუსელიძე და გაჩნდა ახალი როინ აბუსელიძე. ადამიანები ხშირად ფიქრობთ სიცოცხლეზე, სიკვდილზე და აი საბა შემდეგ მე აღარ მეშინია სიკვდილის და აი ზუსტად გძნობ ეს რა არის და რასაც ნიშნავს. შენდობას ვითხო, ჩემო ღმერთო, ასე სახალხოთ, რამე თუ ლოცვა დაგაკელი ბოლო წელია, რამე თუ მინდა ის ცოდვები ახლა გავალღო, რომლებსაც ვიცი რომ შენდობა არ უწერიათ, შენდობას ვითხო, საქართველო შენი ამაგი უსაშველოა, შემოგწირავ მორიგ დითირამს, მახსოვს პოეტი ერთ საღამოს როგორ დამარქვი და ისიც მახსოვს, მას შემდეგ რომ ფეხზე კიდი ვარ, შენდობას ვითხო, მამა ჩემო, სულში შემიძრა ცოდვის მახრა და მოეკიდო იქნებ გაგებით, შენდობას ვითხოვ იმის გამო იმ დღეს ჩემი ძმა, რომ არა ალბათ შენ საფლავსაც ვერ მოვაგნებდი, შენდობას ვითხოვ ჩემო შვილო, სრულდება მარტი,
სრულდება ყველა ტყუილი და გიმცქერ იღბლიანს. შენდობას ვითქო, ვინაიდან ლექსების გარდა შენთვის არაფრის დატოვება არ შემიძლია. საკუთარ თავსაც ტაძრისაკენ ისე მივდენი, თითქოს გზადა გზა ვალაგებდე სულის ჩემოდანს და გწამდეს ღმერთო, არცერთ ცოდვას არ ჩავიდენდი შენდობის თხოვნა ასე რთული თუ იქნებოდა. ჩემს თავს დაუსვამდი შეკითხვას, დიდი ხანია უკვე ეს შეკითხვა ინტერიალებში, როდემდე როი, მაგრამ სამწუხაროდ და ამ ეტაპზე ამ შეკითხვის პასუხი არ მაქვს და ეს არის ერთადერთი კითხვა პასუხი, რაც ახლა ამ საუბარში არის ყველაზე გულწრფე. ბათუმი არის ძალიან გამორჩეული ქალაქი დედამიწაზე, ესე ვფიქრობ. ამ ქალაქს აქვს ის, რაც შეიძლება საქართველოშიც კი ის პეწი არ ქონდეს სხვა ქალაქებს. ბათუმში იმდენად თბილა, რომ შეიძლება გაიძრო ადამიანმა, გაიხადო ხორცი და იარო სულით და იყო ბედნიერი.